ეთა ძღელავს და მარიამი ძღელავს, მე ვიცი. მარიამ ხუცურაული ემზადება ამჯერად წითელ ოთახში. მარიამ, საღამოშვიდობისა, მოგესალმები. მოდი, გითხარი, როგორია შენი განწყობა, რა შეასრულებ დღეს და ვინ გულშემატკივრობს დღეს დარბაზში ტელეეკრანებთან, არ ვიცი, ოჯახში. გასაკვირველია, გულშემატკივრობენ მეგობრები, დღეს შევასრულებ ეტა ჯეიმსის Something Got a Hold on Me. მინდა რომ მაქსიმალურად კარგად ვიმღერო. გისურვებ წარმატებას, იღბალს, აქვე მოდი შევახსენოთ მაყურებელს შენი ნომერიც, რომელზეც უნდა დაგიჭირონ მხარი მაგთის, ჯეოსელის და ბილაინის აბონენტებმა. მოიმარჯონ მობილური ტელეფონები იმისთვის, რომ შემდეგ არ იყოს დაგვიანებული და არ დაგწყდეთ გული მარიამზე, თუ კი ის აღმოჩნდება დღეს პროექტს მიღმა, თუმცა ამას რა თქმა უნდა არ გისურვებ. 093-300-352. მაშასე მარიამი თქვენსკენ მოემართება, თქვენ კი არ დაიზაროთ, დაუჭიროთ მას მხარი. მარიამ ხუცურაულის დროა ვოიში. მეوار მარიამ ხუცურაული, ქეთას გუნდის წევრი. ჩემი ნომერია 093-300-352. მომეცი ხმა. მარიამ ხუცურაული არის პოზიტივი. ანუ სიტყვა პოზიტივი არის მარიამ ხუცურაული. ეს არის ესეთი თბილი ადამიანი, თითქმის აი ყველა სიმღერაში გამოხატავს თავის თავს. პრინციპში როდესაც ვფიქრობთ, რომ რა სიმღერა მიუცეთ მას, სულ აი რაღაცა მის პერსონაჟზე ვფიქრობ რატომღაც. ეს სიმღერა ავარჩე, იმიტომ რომ ძალიან მომწონს. ამ სიმღერიდან მივიღებ ძალიან დიდ სიამოვნებას. და ამ სიმღერას ჭირდება გულწრფელობა. ყველა მომღერალი განსაკუთრებით საქართველოში სუცილობს, რომ იყვიროს და ანახოს, რომ აი მე მაქეს ხმა. ის არც ცდილობს ამ ყველაფერს და ძალიან მომწონს. მაყურებელმა და მსმენელმა უნდა შემაფასოს. თუმცა ვთვლი, რომ როგორც ჩემი მწვრთნელი მეძახის ჩიც, აქვს თბილი და ტკბილი ხმა. თითოეული მონაწილის ბედს ამ ეტაპზე, უკვე ამ კონცერტზე, წყვეტს უფრო მეტად მაყურებელი. ეს იმას ნიშნავს, რომ მე უფრო მეტად ვეცდები არამხოლოდ ჩემი მწვრთნელის მოწონება დავიმსახურო, არამედ მაყურებლის და მსმენელის. თუ გინდა, რომ შოუში დარჩეს ესეთი მომღერალი, რომელიც ჩვენ გვიყვარს საქართველოში, მაშინ დაუჭირეთ მხარი მარიამ ხუცურაულს. ყველას, ვინც ახლა მიყურებთ, ძალიან გამიხარდება, თუ მხარს დამიჭერთ, რადგან ეს იქნება ჩემთვის დიდი მოტივაცია და სტიმული ჩემი შემდგომი შემოქმედებითი განვითარებისთვის. შეხვდით მარიამ ხუცურაული. Sometimes I get a good feeling, yeah. Oh, I got a feeling that I never, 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 never had before, no, no. I'm just gonna tell you right now that I believe, I really do believe they gonna hold on me, yeah.
Mariam.